უმარტივეს მეთოდი არის ხდება თითიდან ჩხლეტა და შემდეგ ამაზე დაწვეთება და შეხება ამ თეთრი პილოტური პროექტის მონაწილე 92 ზესტაფონელი მოზარდის სისხლში ტყვიის კომპონენტის კვლევას გამარტივებული წესით ახდენს საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის სპეციალისტი. ასაკი განსაზღვრულია პროექტში 4-დან 7 წლამდე ბავშვები ჩაერთვებიან. პროგრამას, რომელსაც ჩვენ ჩავერთეთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის გახალ ფაჭარის ერთ-ერთი რეგიონში ტყვიის ზედამხედველობის სისტემის დანერგვის პილოტური პროექტი. რამდენადაც ბოლო სტატისტიკური მონაცემებით ცნობილია, მეტნაკლებად მოიმატა ტყვიის მაჩვენებელმა სისხლში პროცენტულმა მაჩვენებელმა მოიმატა ბავშვებში და ამიტომ მიმდინარეობს კვლევა გამარტივებული წესით, იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგიებით ხდება კომპონენტის შესწავლა ჩვენს ცენტრში და თუ ჩავთვლით იმას, რომ კითხვარია თვითონ გამოკითხვის ძალიან საინტერესო მაგალითად გვაინტერესებს ბავშვი სადაც ცხოვრობს არის თუ არა შეღებილი ზედაპირები, კედლები, ფანჯრები, იატაკი, იმიტომ რომ ტყვია შეიძლება იყოს იმ მასალაში, რომელსაც სამშენებლო პირობებში ვიყენებ ბავშვებთან, სათამაშოებით რომ ბავშვი თამაშობს, ყველაფერში შეიძლება იყოს გარკვეული რისკი, საკვე პროდუქტებში როგორცაა ბავშვის ცუნელები და ასე შემდეგ. 87 წლამდე ასაკის ბავშვთა კონტინენტი მოწოდებული გახდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ, ჩვენი ცენტრი 92 ბავშვის კვლევა ჩაატარებს, თუ კი მოხდება რომ მაჩვენებელი იქნება მაღალი შემთხვევაში, შემდეგ უკვე დაიწყება ოჯახური კვლევა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მსგავსი ტიპის პროგრამით მუშაობს გარკვეული პირველადი ჯანდაცვის ორგანიზაციები და ალბათ მნიშვნელოვანია საინფორმაციო უზრუნველყოფა მოხდეს ჩვენი მოქალაქეების, რომ მათ მაქსიმალურად გამოიყენონ ეს მომსახურების სერვისი. მე იმ მოქალაქეებს, ბავშვების მშობლებს მოუწოდებ, რომელთაც ჩვენ მოკავშირდებით ტელეფონით, რომ გამოიყენონ ეს შანსი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორია ჯერ შევაფასოთ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობა და მით უმეტეს იმ გარემოში, რომელ გარემოშია ჩვენ ვიწევს ყოფა და მე პირადად როგორც ექიმი მივესალმები ამ პროგრამაზე. ტყვიის მინიმალური ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო კონცენტრაცია ადამიანის ორგანიზმში დადგენილი არ არის, თუმცა ჯანდაცვის რეკომენდაციების შესაბამისად ღონისძიებების გატარება აუცილებელია. მაშინ როდესაც ვენურ სისხლში ტყვიის შემცველობა დეცილიტრზე 5 მიკროგრამის ტოლია ან მას აღემატება. პედიატრი მაია კუჭოხიძე ამბობს, რომ ეს განსაკუთრებით მოზარდებში სერიოზულ ფსიქოსოციალურ პრობლემას წარმოადგენს და ის ვნებს ჯანმრთელობას. მისივე განცხადებით, ტყვიის ორგანიზმში მოხვედრის გზები მრავალნაირია. ბავშვები უფრო ცნობიერი არიან გარემოში მყოფი ტყვიის მიმართ, რადგან პირში იდებენ ყველა საგანს, პირში იდებენ ხელს, ამიტომ ტყვიის შეწოვა ბავშვის ორგანიზმში ხდება კუჭნაწლავის ტრაქტიდან. ბავშვის გარემო სავსეა ზოგადად ტყვიით, ეს არის საღებავები, ბენზინი, სანტექნიკური მილები, გადასახურავი მასალა, კოსმეტიკა, სხვადასხვა პროდუქტები და სათამაშოები, რომლებიც დაფარული არის ტყვიის შემცველი საღებავებით. აი ეს არის ტყვიაში ტყვიის მოხვედრის გზები ბავშვთა ორგანიზმში და როგორც აღნიშნეთ, ბავშვები ყველაფერს ინჯავენ ხელით, უფრო დაბალი ასაკის ბავშვები 5 წლამდე ასაკის, მერე ხშირად პირში იდებენ ამ ხელებს და ამიტომ ყველაზე ხშირად ხდება ტყვია კუჭნაწლავში, საიდანაც სწრაფად შეიწოვება და ამ უმწიფარ ტვინსაც უფრო მეტ ზიანს აყენებს. მას შემდეგ, რაც საპილოტე კვლევების შედეგები გახდება ცნობილი, რაც პრობლემის მასშტაბს განსაზღვრავს, რეაგირების სტრატეგია შემუშავდება.